მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, დარუს არხის სტუმრებო, დარუს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით დარუს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს არუს საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. თქვენი ცხოვრება, ბნელი და ნათელი ენერგიები. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ამ თქვენს ცხოვრებას და ამ თქვენთან დაკავშირებულ ბნელ და ნათელ ენერგიებს. რა კავშირი გაქვთ თქვენ აი ამ ენერგიებთან? შეიძლება ეს ენერგიები მოდიოდეს სიტუაციიდან, ადამიანებიდან, გესმით? შეიძლება ეს ენერგიები იყოს თქვენში და უბრალოდ გაწვალებდეთ. ნახოთ, რაშია საქმე აბა. თქვენი წარმატება, როგორ ხედავს კარტი, როგორ ხედავს ამ ყველაფერს? თქვენთვის გაიშლება ორი, აი ესეთი ორი ფერის კარტი. მოდით, ეს იყოს ბნელი ძალები, ეს იყოს ნათელი ძალები. ნახოთ, რა ინფორმაციას მოგაწოდებენ. ახლა ვიღაცა დამინახავს აქ ჯვარს გულზე და იტყვიან, რომ კაროს შლის და ჯვარი გაუკეთებია, რა თვალთ მაქცია, როგორ შეუძლია, რომ თან ტაროსთან კონდეს საქმე და თან ჯვარი უკეთია. იცით რა, მათ გასაგონად, ეგრეთ წოდებულ ფსევდო ქრისტიანების გასაგონად ვიტყოდი, რომ ესმე ხელს არ მიშლის, პირიქით მიცავს თქვენნაირი ნეგატიური ადამიანებისგან, ნეგატიური ძალებისგან, დიახაც მიცავს. ტაროს რომ ვშლი, ეს იმას არნიშნავს, რომ მე ღმერთი არ მწამს და მე არავარ ეკლესიური. ტარო ჩემთვის არის ჰობი, სასიამოვნო საქმიანობა, ეს არის რელაქსი ბევრი ადამიანისთვის, ალბათ დამეთანხმებით. ტაროდან მოდის კარგი ინფორმაცია, რატომაც არა, ეს აპროგრამებს ადამიანს პოზიტიურად, მუხტავს პოზიტიური რწმენით და პოზიტიური ენერგიებით, რას ვაკეთებ ცუდს. ეს სულაც არ არის ცუდი. ეს არის ფსიქოლოგიური მკურნალობა, რაღაც გარკვეულწილად, თუ ასე შევხედავთ. ადამიანი დადებითად განეწყობა რაღაც მომავლის მიმართ. უფრო მხნეთ არის, გესმით, უფრო მხნეთ, იმიტომ რომ ის უკვე იგებს, რა შეიძლება მოხდეს მომავალში, გესმით? უკვე შემზადებულია ამისთვის, გაფრთხილებულია, როგორც ვამბობ ხოლმე, შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. მოდით, კარგით, განვაგრძოთ ახლა ეს საუბარი. ნათელი და ბნელი ენერგიები. სამყაროში არის ნათელი და ბნელი ენერგიები. ეს ხო უკვე აქსიომა, ქრისტიანობაც ამტკიცებს ამას. ეშმაკი, სატანა, ეს არის ბნელი ენერგიები. ნახოთ, ნათელი ენერგიები, მოდით დავინახოთ, აბა როგორ ხედავთ თქვენ? ანდა იცით რა არის, შეიძლება ახლა მე დამჭირდეს მესამე დასტაც, რომელიც გვიკარნახებს, თუ რომელი მიმართულებით წავიდეთ. დიწამით. აი მესამე დასტა. მესამე დასტა. როგორ ხედავს თქვენს ცხოვრებას? ნახოთ აბა. როგორ ხედავს თქვენს ცხოვრებას? აწმყოს, ანუ როგორ ხედავთ თქვენ? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. როგორ ხედავთ თქვენ? ხუთიანის გულები ამოვიდა. ეს არის სიტუაცია, ადამიანი რომელიც იმყოფება რომანტიკულ ურთიერთობაში და ეს ურთიერთობა არის ცოტა არის გამანერვიულებელი, დამძაბავი, ტკბილმწარე. ძალიან მიყვარს ეს სიტყვა, დიახაც, ტკბილმწარე, რომ არის ტკბილიც და არის მწარეც. არის გაუგებრობებიც და არის ძალიან დიდი გაგებაც. არის ეჭვიანობა და არის ერთგულებაც, ну რაღაცნაირად. როცა სადაც არის ეჭვიანობა, იქ არის დიდი სიყვარულიც, ხო? დამეთანხმებით ალბათ. ამოვიდა, ესე იგი, პირველ რიგში ამოვიდა სიყვარულის თემა. რამდენადაც ძირითადად ადამიანებს აინტერესებთ, ქალებსაც და მამაკაცებს, თავიანთი რომანტიკული აი სფერო, რა ხდება, როგორ იქნება, დაბრუნდება თუ არა ადამიანი მათ ცხოვრებაში, აღდგება თუ არა ურთიერთობა, გადმოდგავს თუ არა ნაბიჯს. ნახოთ აბა, თქვენ გრძნობებს, როგორ ხედავს თქვენს გრძნობებს ამ კონკრეტული პიროვნების მიმართ?
თქვენს გრძნობებს. Თქვენ მინდა გითხრათ, რომ ეს არის ვალეტის ყვავი და ზოგადად საერთოდ ეს რო სადაც ამოდის, იქ ვამბობ ხოლმე, რომ სიცრუეს აქვს ადგილი ვიღაცის მხრიდან. ან თქვენ თამაშობთ, ან თქვენ გათამაშებთ ის კონკრეტული პიროვნება. Თუ თქვენ მამაკაცი ხართ, მაშინ თქვენ თამაშობთ პიროვნების მიმართ და თუ თქვენ ქალბატონი ხართ, მაშინ თქვენი პარტნიორი თამაშობს, იმიტომ რომ მამაკაცი ამოვიდა, ხო? ხედავთ. ეხლა მე უკვე მაინტერესებს უარყოფითი ენერგიები. უარყოფითი ენერგიების სიძლიერე. როგორ ხედავს უარყოფით ენერგიებს თქვენთან მიმართებაში? რამდენადაც წამოვიდა ურთიერთობაში სიცრუე და ეს არის ერთგვარი ცდუნება, ხო? Რომ ადამიანი, რომელიც ატყუებს თავის მეორე ნახევარს, ეს უკვე აღარ არის კარგი თვისება, ხო ესეა? ესე იგი თქვენში ან მასში არის რაღაცა ისეთი უარყოფითი ენერგიები ჩაბუდებული. აბა ნახოთ, როგორ ხედავს. აი ეს ბნელი დასტა, ხო? ბნელი და ნათელი დასტა. როგორ ხედავს ეს ბნელი დასტა? აი ამ სიტუაციას ნახოთ, აბა. აქ ამოვიდა შვიდიანის მონეტები. თითქოს ინტერესი ამოვიდა. აი ნახეთ, ინტერესი ამოვიდა ფინანსური. ფინანსური ინტერესი. ავადმყოფური. აი უარყოფითი ენერგიები ამოვიდა. ცხრიანის ყვავები. უარყოფითი ენერგიებით არის რომელიღაცა თქვენთაგანი. აბა ვნახოთ, ახლა მე მაინტერესებს, რომელს ეხება ეს. ქალს თუ მამაკაცს ეს ინფორმაცია? რომელი არის აი ესეთი ფინანსური ინტერესი ამ ურთიერთობაში, მაინტერესებს? რომელი ხართ ფინანსური ინტერესი ამ ურთიერთობაში? ოფ, ფინანსური ინტერესი აფუჭებს ამ ურთიერთობას, შემოკარგებო. ფინანსური ინტერესი აფუჭებს ამ ურთიერთობას. ესე იგი არ ჩანს აქ კონკრეტულად ქალია თუ კაცი, მაგრამ ამის წინ ამოვიდა სიცრუე მამაკაცის მხრიდან. ანუ ესე იგი ორგულობა, ნუ რაღაც ძალიან ისეთი აზრები და სავარაუდოდ ალბათ მისგან მოდის აი ეს ფინანსური ინტერესი. და რაც აფუჭებს თქვენს ურთიერთობას. ეხლა მე მაინტერესებს, გარდა ამისა კიდევ, საიდან მოდის უარყოფითი ენერგიები? სიტუაცია, სადაც თქვენ იმყოფებით, აბა ნახოთ, როგორ ხედავს. სიტუაცია, სადაც თქვენ იმყოფებით, როგორ ხედავს ამ სიტუაციას, სადაც თქვენ ცხოვრობთ, აი სივრცე. ის სივრცე, სადაც თქვენ იმყოფებით, როგორ ხედავს იმ სიტუაციას? ოთხიანის თასები. ოთხიანის თასები, თვითონ ის სივრცე, იცით, არის ჰარმონიზირებული. აი ნახეთ, შვიდი, წყნარი. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა ეს ყველაზე არ მიესადაგება და ყველაზე არ რეზონირდება, რამდენადაც ტაროს არხი გამოწერილი აქვს უკვე 8000 ადამიანზე მეც, უკვე 9000 უახლოვდება. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც ვსაუბრობ. ესე იგი, სიტუაცია, სადაც თქვენ იმყოფებით, სულაც არ არის ცუდი. იქ არის სიმშვიდე, სიწყნარე. მაგრამ რაც ხდება თქვენს პირად ცხოვრებაში, აი ეს უკვე თქვენია, თქვენი საკუთარი. ცხრიანის კვერთხები, აი თქვენი სივრცე, თქვენ სივრცეზე ვსაუბრობ ისევ, ცხრიანის კვერთხები. თქვენი გაურკვევლობა ჩანს. ესე იგი, სიტუაცია თვითონ არის მშვიდი, მაგრამ თქვენი სულიერი აფორიაქება ჩანს რაღაც კონკრეტულ სიტუაციასთან დაკავშირებით, როგორ მოიქცეთ. და აქ გამოჩნდა ალბათ აი ის პირადი ურთიერთობა, რომელზედაც ჩვენ ვისაუბრეთ. მოდით ახლა მე მაინტერესებს ამ ურთიერთობაში
რა დოზით არის ნათელი ენერგიები ვნახოთ. Და ამაზე გვიპასუხებს წითელი დასტა. Ამ ურთიერთობაში რა დოზით არის ნათელი ენერგიები? ხუთიანის მონეტები. სიმცირე ნათელი ენერგიების. Და უფრო ფინანსურ ინტერესისკენ მიდის, აი ეს ენერგიები, უფრო ფინანსურ, უფრო მონეტები, უფრო ფული რაღაც და ეს მიმართულია უფრო ქალის მისამართით. ქალი არის ძლიერი აქ ფინანსურად. შეიძლება თქვენ ხართ ახლა ის ქალბატონი, ვიზედაც ვსაუბრობ. იცით რა არის, ეს გაშლა არის ორივე სქესისთვის, როგორც მამაკაცისთვის, ასევე ქალბატონისთვის. ორივე მიხვდებით, ვიზედაც საუბრობ. ეს არის უფრო ქალი, ძლიერი, აი ამ ურთიერთობაში, ფინანსურად. მამაკაცებს ენიშნებათ ალბათ ეს სიტუაცია, ვისაც აქვს ინტერესი ასეთი ქალის მიმართ. ხა მაინტერესებს მე, რა გამოგივათ თქვენ აი ამ სიტუაციაში, როგორ გაგრძელდება ეს სიტუაცია, როგორ ხედავს პერსპექტივას, ამ ურთიერთობის პერსპექტივას ნახოთ. ცხრიანის კვერთხები. Ну, მცდელობა რის მიმართ, აბა ნახოთ და აქტიურდება უარყოფითი ნეგატიური ენერგიები, რაღაცის მცდელობა. აბა ნახოთ რის მცდელობა ეს. კი ბატონო, ცდელობა მამაკაცის მხრიდან. აი ნახეთ, ცდელობა მამაკაცის მხრიდან, რომ მეტი სარგებელი ნახოს ფინანსური ამ ურთიერთობიდან. კარგით, რა შევაცივდით ახლა ჩვენ ამ მამაკაცს? ჩვენს მომავალზედაც ხო შეიძლება რომ ითქვას რამე, რა თქმა უნდა. მოკლედ, აი ეს ურთიერთობა ჩანს ესეთი. მამაკაცის ინტერესი, ფინანსური ინტერესი ჩანს და მოდის მისგან ორგულობა. მოდით ნახოთ ახლა თქვენი მომავალი. იცით რა არის ახლა? მოდით რა, თავს ნუ მოვიტყუებთ, ყველამ ვიცით ვინ არის. თქვენც იცით ის ვინც არის. და ნუ იტყვით, რომ აი ახლა ტაროდან გაიგეთ პირველად. მოდით ახლა ნახოთ თქვენი მომავალი, როგორ ხედავს თქვენს მომავალს, ნათელ და ბნელ ენერგიებს. აი, შევეკითხოთ ჯერ ამ დასტას, ძირითადად ნათელი და ბნელი ენერგიები საიდან მოდის? ნათელი და ბნელი ენერგიები თქვენი მომავალი. ნათელი და ბნელი ენერგიები ვინ არის? ვიღაცა ქალბატონი ამოვიდა, ვინც ნერვებს კიშლით. შეიძლება ეს იყოს გოგო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ქალბატონია, რომელსაც თავისი პირადი ცხოვრება არ გააჩნია და სხვისი პირადი ცხოვრების, აი რაღაცა ცხვირის ჩაყოფით კმაყოფილდება, რაღაცა ჭორაობით, შურით, რაღაც აი ესეთი. ვინ ყავდა აი ესეთი ქალბატონი? ამ ქალბატონს არ აქვს თავისი საკუთარი ბედნიერება. მე გირჩევდით, რომ თქვენ ამ ქალბატონთან დაამყაროთ მეგობრული ურთიერთობა, რომ მასში გაიღვიძოს სიყვარულმა თქვენს მიმართ. გესმით? თქვენ რომ კარგად მოექცევით, ეს ადამიანი დათბება და იტყვის, რომ რა კარგი ადამიანი ყოფილა, მე კიდე მშურდა მისი. გესმით? ასე ჯობია, ტერი უნდა დაიმეგობროთ. წინაღლეგ შემთხვევაში ესეთი მტერი არის ტოქსიკური. აგზავნის და აგზავნის თქვენს მიმართ უარყოფით ენერგიებს და რაში გააწყობთ ესეთი ენერგიები, ხო? იმისათვის, რომ ეს ენერგიების, ამ ენერგიების ნაკადი შეამციროთ, ან საერთოდ შეწყვიტოთ, ყველაზე კარგი საშუალება არის, რომ მტერს დაუმეგობრდეთ. თქვენ ამით ორ კურდღელს დაიჭერთ. ერთი, რომ თქვენი მტრის გული გათბება,
გალღვება და მასში განვითარდება მეტი სიყვარული და ის აღარ გამოგზავნის თქვენკენ აი ამ უარყოფით ენერგიებს. Და მეორე კურდღელი არის ის, რომ თქვენ განთავისუფლდებით და უფრო მეტი წარმატება გექნებათ. გეცმით? მეტი წარმატება გექნებათ. თქვენ აღარ დაგაბრკოლებთ აი ასეთი უარყოფითი ენერგიები. ეს არის ყველაზე საუკეთესო ვარიანტი. Და მოდი ვნახოთ ახლა თქვენი მომავლის უარყოფითი ბნელი მხარეები. Რაშიც უნდა იყოთ ფრთხილად, რის მიმართაც უნდა იყოთ ფრთხილად. Თქვენი მომავლის კარტი ამოვიდა აი ესეთი. ეს არის გათხოველი მეთქი უკაცრავად, ძალიან ძალიან არ მიყვარს ეს სიტყვა და თქვენს გირჩევთ რომ ამოვიგდოთ ლექსიკიდან აი ეს სიტყვა გათხოვება. ჩვენ არა ვართ უსულო სხეულები რომ ვიღაცამ გაგვათხოვოს ან გავთხოვდეთ. ვთქვათ ხოლმე დაოჯახება. აი ეს ადამიანი არის ან ქორწინებაში ნამყოფი, დაოჯახებული, ან დაოჯახებული ხო, ან ქორწინებაში ნამყოფი. ალბატონი, სავარაუდოდ ეს ხართ თქვენ. თქვენ მომავალზე ვსაუბრობთ. ნახოთ ბნელი მხარეები თქვენი მომავლის, სადაც უნდა იყოს თქვენ ფრთხილად, რაც უნდა გაიაროთ ფრთხილად. მამაკაცთან ურთიერთობა. აი ეს არის ის გამაფრთხილებელი გზა, ის გამაფრთხილებელი სიგნალი, რომელიც თქვენ უნდა გაითვალისწინოთ. მამაკაცთან ურთიერთობა. უნდა იყოს ფრთხილად. არ მოტოვდეთ. მამაკაცის მხრიდან გრძნობები, კი ბატონო, გრძნობები ჩანს, მაგრამ ეს არ არის ისეთი გრძნობები, რომ იყოს გრძელვადიანი. თქვენ ხომ გინდათ გრძელვადიანი ურთიერთობა? ხო და ეს არ ჩანს ისეთი ურთიერთობა, რომ იყოს გრძელვადიანი. აი ამასთან იყავით ფრთხილად. ეს ამოვიდა აი ამ ბნელ დასტაში, ბნელი, სადაც უფრო როგორი ენერგიებია, იცით? სადაც უნდა იყოთ ფრთხილად. მოდით ნახოთ ახლა კიდევ რა ჩანს ნათელი ენერგიები თქვენი მომავლიდან. სინათლე. სინათლე თქვენს მომავალში, აბა ნახოთ როგორ ხედავს ამ სინათლეს ცხრიანის მონეტები. თქვენ ძალიან კარგად გიმართლებთ მატერიალურად მომავალში, კარიერულად, ფინანსურად, გადასარევად გზნობთ თავს, ძალიან კარგად კმაყოფილი ხართ თქვენი საქმიანობის. აბა რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? ფინანსებთან დაკავშირებით შევეკითხები. რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? იურიდიულ საკითხებთან, რაღაც სახელმწიფო სტრუქტურასთან. ეს ეხება უკვე თქვენს კარიერას, თქვენს ფინანსებს, თქვენს ბიზნესს. უნდა იყოს ფრთხილად, წალფეშა დინებები ჩანს ამ იურიდიული რაღაცა საკითხებიდან და სახელმწიფო სტრუქტურიდან. აბა ნახოთ რა სიფრთხილესთან უნდა იყოს თქვენ ფრთხილად. უფრო სწორად რა სიტუაციებს აი ეს როგორი სახის საშიშროება. სამსახურებრივი სიყვარული არ გამოგადგებათ თქვენ. თუ თქვენ საქმიანობასთან დაკავშირებით, თქვენს პარტნიორთან გექნებათ გრძნობები, ეს მხოლოდ შეგიშლით ხელს თქვენ საქმიანობაში. სადაც მოძრაობს დიდი ფული, ურთიერთობის დაწყება, პარალელურად ფულზე საუბარი. ფრთხილად იყავით აი ასეთ ურთიერთობასთან. ნახოთ რა შეიძლება, აი შევხედოთ, მოდით დადებითად შევხედოთ, როგორ იმუშავებს აი ასეთი ურთიერთობა. ნახოთ, აბა ой, ამოვარდა ორი აკანი. როგორ იმუშავებს ასეთი ურთიერთობა თქვენთან მიმართებაში? აი ხო ხედავთ,
ამოვიდა კიდევაც ასე დესტრუქციული ენერგიები. დესტრუქციული ფინანსები, სადაც ურევია ურთიერთობაში, ყველგან ფუჭდება გზნობები. დაიმახსოვრეთ ეს, იმიტომ რომ ეს არის ორი განსხვავებული სფერო, ემოციური სფერო, ფინანსები და გზნობები. ფინანსები ეს არის სულ სხვა ენერგეტიკული არხი და გზნობები, სექსუალური და რომანტიკული გზნობები ეს კიდევ არის სულ სხვა ენერგეტიკული არხი, რომელიც უშლიან ერთმანეთს სამწუხაროდ. ან ერთი უნდა განვითარდეს, ან მეორე. თუ სიყვარული განვითარდება, მაშინ ფინანსები უკან დაიხევს. აი ესეც იცოდეთ. თუ ფინანსები გაინტერესებთ, მაშინ სიყვარულს უნდა მოაკლოთ ენერგეტიკა, ენერგია და ყურადღება. და საერთოდ ეს დაიმახსოვრეთ, ჩემო კარგებო, საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ენერგიაც. რაშიც დებთ თქვენ მეტ ენერგიას, რაშიც დებთ თქვენ მეტ ფიქრებს, უფრო სწორად, რაზედაც იხარჯებით ფიქრებით, იქით იდება ენერგია, გესმით? ამიტომ თქვენ თვითონ განსაჯეთ ახლა, თუ სიყვარულს დაუთმობთ მეტ დროს, ფინანსები დაზარალდება. თუ ფინანსებს დაუთმობთ მეტ დროს და ყურადღებას, მაშინ სიყვარული დაზარალდება. თუ ორივეზე გაანაწილებთ ამ ენერგიებს, მაშინ ორივეს დააკლდება წარმატება, გესმით? და წარმატების მიღწევა. უფრო გრძელვადიანი გახდება რაღაცა, ეს გრძელ დროში გაიწელება ეს წარმატების მიღწევა. ამიტომ აი ესეთი სიტუაცია, სამყარო აი ესეა მოწყობილი. Ну, სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ აი ესეა. ვერაფერს ვერ შევცვლით ჩვენ. ასე რომ ჩვენი საჯარო გაშლა ასეთნაირად მიუახლო და დასასრულს. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ახლა ეს ინფორმაცია, ვიღაცისთვის სასარგებლო იქნებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაც ამ ინფორმაციით იქნება უკვე გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწყაკეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა უღრმესი მადლობა მოგახსენოთ თქვენ, ჩემო კარგებო, ჩემი არხის გამომწერებო და ვინც ეხლა იწერთ ტაროს არხს, მათაც დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. Да, висяц персоналура таро́с картис гашла могесурвебат. Мат შევახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც ვიდეოს ქვემოთაც წერია. 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თუნდაც აი ესეთი ნეგატიური და უარყოფითი ენერგიების კარტები. ჩვენ ესეთი კარტები გვესაუბრებიან, როგორ ვიყოთ, რაში ვიყოთ ფრთხილად, რაში გამოვიჩინოთ სიფრთხილე, ხო? ჩვენ ამ ინფორმაციით ვართ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ბედნიერი დღეები ქონოდეთ და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.